Interface. მშვიდობა სამეგო პრობო კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით ალღიდან FM 102.5 დღეს პროგრამა პიკი საათია რომელშიც მოვიდა დრო უკვე ინტერფეისისა რომელშიც დღეს ვისაუბრებთ არამხოლოდ არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრის შესახებ რომლის წარმომადგენელიც ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ აუცილებლად მას წარმოგიდგენ ცოტა ხანში ასევე გვინდა რომ შეგატყობინოთ მათემატიკის ფესტივალის შესახებ და ჩვენთან ახლა სატელეფონო ხაზზე გახლავთ დაჩინ ანობაშვილი ოლიმპიადა ევერესტის დამფუძნებელი და მათემატიკის ფესტივალის ორგანიზატორი რომელსაც მივესალმებით დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა დაჩე რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და მოდით მსმენელს მოვუყვეთ მათემატიკის ფესტივალის შესახებ, როდის დაიწყება იგი, რაც თავარია და რითი იქნება წლევანდელი ღონისძიება გამორჩეული. დიდი მადლობა რომ დაგვიწყებთ დრო. ჩვენი ფესტივალი დღეს იწყება 12 საათზე და გაგრძელდება 6 საათამდე. ფესტივალში მონაწილეობას იღებენ საჯარო და კერძო სკოლის გუნდები. მონაწილეობა იყო აბსოლუტურად თავისუფალი, უფასო. ყველა სკოლა შეეძლო მონაწილეობა მიეღო რეგისტრაციის გავლის შემდეგ. სასიხარულოა ის, რომ შაშანდელთან შედარებით, შაშან მხოლოდ თბილისი და ერთი სკოლა იყო რუსთავიდან წარმოდგენილი. წელს უკვე მთელი საქართველო ჩაეწვა ფესტივალში. პროექტებს ველოდებით იმერეთიდან, გურიიდან, აჭარიდან, საჩხერედან იქნება ერთი საინტერესო პროექტი. ძალიან საინტერესოა, რას წარმოადგენენ ბავშვები წელს. შაშანდელი ფესტივალი იყო ძალიან მრავალფეროვანი. არ გვეგონა, რომ ამდენად მრავალფეროვანი შეიძლებოდა ყოფილიყო მათემატიკის ფესტივალი. შაშან დაუკრესტის მელოდია იყო ფლეშმობი, იყო მათემატიკის მასწავლებელთან ერთად ბავშვებმა გარეწეს მათემატიკის თემაზე. ძალიან მრავალფეროვანი იყო. წელს ფიქრობთ, რომ კიდე უფრო უნდა გაიზარდოს ეს მრავალფეროვნება და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დღე გველოდება წინ. დიახ, დაჩი, თქვენ აღნიშნეთ, რომ მოსწავლეები წარადგენენ პროექტებს. აი, მაშინ მსმენელისთვის უფრო ნათლად გასაგები რომ იყოს, როგორი ტიპის არის ეს ფესტივალი, რას აკეთებენ მოსწავლეები მასზე? მოსწავლეები არამხოლოდ ფესტივალის ფარგლებში, არამედ რამდენიმე თვის განმავლობაში საკუთარ სკოლებში ემზადებიან ამ ფესტივალისთვის და ისინი არ არიან შეზღუდულები არანაირად, მათ არ აქვს მიცემული მიმართულება. ერთადერთი დავალება მათთვის არის ასეთი, რომ ნებისმიერი რამ, რასაც კი გააკეთებენ, უნდა უკავშირდებოდეს მათემატიკას. დიახ. ეს პროექტი, რომელსაც ისინი წარმოადგენენ, შესაძლებელია იყოს მინი სპექტაკლი, შესაძლებელია იყოს რაიმე ესეთი აქტივობა, რომელსაც ჭირდება სხვათ კომპიუტერის დახმარებით რაღაც შეიძლება, ასეთებიც არის წარმოდგენილი. არის ასევე სამაგიდო თამაშები, ის რაც უკვე ვიცით, რაც გამოაგზავნეს მათ მოკლე ანოტაცია. ძალიან საინტერესო პროექტია ერთ-ერთ კერძო სკოლა ჰანულტონს, სიორტინსკის პირამიდა. ბავშვებმა ქაღალდის სამკუთხა პირამიდებით ააგეს 2.5 მეტრ პირამიდა. დიახ. 1024 წელი პირამიდისგან იქნება შემდგარი და ძალიან საინტერესო. რა თქმა უნდა. დაჩი, თუ შეიძლება გითხრათ, რა ასაკის მოსწავლეები მონაწილეობენ ფესტივალში? მონაწილეები მე-4 კლასიდან დაწყებული, ზემოთ უკვე არიან 9 კლასელები, 11 კლასელები. პროექტის ფარგლებში მათ შეუძლიათ წარმოადგენენ ის საინტერესო მასალა, თქვა, რასაც ამ პერიოდში სწავლობენ სკოლაში, გადიან საშან. იყო ასეთი ორი პროექტი: პითაგორას თეორემის ვიზუალიზაცია, ძალიან საინტერესო პროექტები იყო, სითხეს ხა ტურჩევში, რომელსაც ისინი ამტკიცებენ ვიზუალურად პითაგორას თეორემას. დაახლოებით 9 კლასელების, 9 კლასელების ნამუშევარი იყო. დაჩი, ბუნებრივია ალბათ ბავშვების შრომა სათანადოდ დაფასდება, გამოვლინდება საუკეთესო პროექტები და საინტერესოა რა ჯილდოები ელით მოსწავლეებს წინ. დიახ, წელს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი დამთვალიერებელი მოდის, დაახლოებით 3000-მდე დამთვალიერებელი ყავდა ჩვენ შარშან, წელს უფრო მეტ წელოდებით, ვისაც საშუალება აქვს ეს პროექტები ნახონ, წელს გადავწყვიტეთ ორი კვირით ადრე ჩვენ გამოვაცხადეთ ჩვენს საიტზე, ევერესტის საიტზე, ასეთი კონკურსი. მათ უნდა გამოეგზავნათ ფოტო მასალა თავიანთი ნამუშევრების ან მუშაობის პროცესში გადაიღოთ, რას აკეთებენ, ვინ მონაწილეობენ, ვინ არის ხელმძღვანელი და ორი კვირის განმავლობაში მიმდინარეობს ხმის მიცემა. ხმის მიცემა მდგომარეობს შემდეგში:
მომხმარებელი ხმის მიცემის დროს პროექტს აზიარებს საკუთარ Facebook გვერდზე. ამის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ის, რომ გამოვავლინოთ ხალხის შეული და გადაცეთ საკმაოდ კარგი პრიზი სკოლას და ბავშვები წავახალისოთ ასევე. და მეორე მთავარი ჩვენთვის რაც იყო, რომ არა მხოლოდ დღეს მესამე პავილიონში მოსულმა დამთვალიერებელმა ნახოს ეს პროექტები, არამედ საერთო საზოგადოება შეეწყოს ნახვა, თუ რას აკეთებენ ბავშვები სკოლაში. გასაგებია. და ბოლოსკენ დაჩი ვუთხრა ჩვენს ფანელს უფრო კონკრეტულად, სად შეუძლიათ მოვიგნენ და ნახონ და დაათვალიერონ ბავშვების პროექტები? ტელეფლის 19 ნომერში, ექსპო ჯორჯიას მესამე პავილიონში 12 საათიდან 6 საათამდე ნებისმიერ დროს, ვისაც უყვარს მათემატიკა, ლოგიკური თამაშები, რომელსაც ევერესტი დაახვედრებს იქ, ასევე ჭადრაკი, ვისაც უყვარს 5-ის ნახევრიდან 6-ის ნახევრამდე, ფიდეს სერტიფიცირებული მწვრთნელი ბატონი პარმენ გელაზონია რამდენიმე დაფაზე ითამაშებს მათთან. ასე რომ ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის ჩვენთან 12-დან 6-ამდე ნებისმიერ დროს დასწრება არის უფასო. ველოდებით ყველას, ვისაც სურვილი აქვს, რომ დაათვალიეროს ბავშვების დამუშავრები და გაერთოს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. გისურვებ წარმატებულ დღეს და წარმატება, რა თქმა უნდა, თითოეულ მოსწავლეს, რომელიც ფესტივალში მონაწილეობს. გემშვიდობებით საუკეთესო ზრუნვებით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის ჩვენს გადაცემაში და ახლა უკვე მოვიდა დრო იმისა, რომ გადავინაცვლოთ სტუდიაში ჩვენ სტუმართან, რომელიც გახლავთ ქალბატონი თინა გუდუშაური, საქართველოს უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის დირექტორი, პროფესორი და რომელთანაც უნდა ვისაუბროთ არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრის შესახებ, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ დაფუძნდა. საკმაოდ საინტერესო მისია და ამოცანები აქვს აღნიშნულ ცენტრს და მოდით ვამცნოთ ჩვენს მენელს მის შესახებ, როგორ გაჩნდა უპირველეს ყოვლისა ასეთი ცენტრის დაფუძნების იდეა. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით. და პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ დაგვითმეთ რადიო ეთერი და მოგვეცით შესაძლებლობა, რომ ჩვენი ასეთი ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ თქვენ რადიო მსმენელებს ვამცნოთ. ეს იდეა გაჩნდა მართლაც საქართველოს უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლაში, თუმცა ეს საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში იყო მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რა შეიძლება და გაკეთებულიყო არქეოლოგიის ცოტა თავისებური კონტექსტით განვითარების თვალსაზრისით ამ იდეის შესახებ. თავდაპირველად ჯერ კიდევ 2-3 წლის წინ, როდესაც ჩვენ დავიწყეთ არქეოლოგიის საკმაოდ საინტერესო განვითარება საქართველოს უნივერსიტეტში, საქართველოს უნივერსიტეტის ერთ-ერთი პრეზიდენტი პროფესორი მანანა სანაძე ძალიან მონდომებული იყო და ჰქონდა მოსაზრებები, როგორ შეიძლება ეს განვითარებულიყო, ისე რომ არამხოლოდ უნივერსიტეტისათვის, ჩვენი არქეოლოგიური მიმართულებისათვის, არამედ ქვეყნისათვისაც მომგებიანი ყოფილიყო. შემდეგ ჩვენ გავიარეთ ძალიან სერიოზული კონსულტაციები ერთ-ერთი ამერიკული ძალიან სერიოზული ფონდის, სამეცნიერო ფონდის ხელმძღვანელთან, რომელიც საქართველოში იყო ჩამოსული სწორედ იმ მიზნით, რომ გარკვეული კონსულტაციები გაეწია, რა შეიძლება ქვეყანაში ძალიან კარგად განვითარდეს, რა შეიძლება რაღაცა საინტერესო შესაძლებლობები გააჩინოს ქვეყანაში. ჩვენ მოახერხეთ მასთან შეხვედრა საქართველოს უნივერსიტეტის ერთ-ერთი თანამშრომლის, ინოვაციების ცენტრის ხელმძღვანელის საქართველოში, ირაკლი ქაშიბაძის მეშვეობით, რისთვისაც მას ძალიან დიდ მადლობას უხდით. მასთანაც გავიარეთ კონსულტაცია და ის ყველაფერი, რაც კიდევ რამდენიმე წლის წინ მოსაზრებების დონეზე არსებობდა, შევეცადეთ, რომ რეალობად გვექცია. თქვენ მართალებით ძანდებით, 7 მარტს საქართველოს უნივერსიტეტში გამართა არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრის პრეზენტაცია, რომელზედაც ძალიან ბევრი სტუმარი ყავდა მოწვეული. პირველ რიგში იმიტომ, რომ ძალიან გვაინტერესებდა არა უბრალოდ გვემცნო ამ ცენტრის დაფუძნების შესახებ, არამედ გაგვეგო ჩვენი კოლეგების, მეცნიერების სხვადასხვა დარგის წარმომადგენელთა აზრი, რამდენად სწორად მივდივართ ჩვენ ამ მიმართულებით. მათმა მოსაზრებებმაც დაგვიდასტურა, რომ მიმართულება, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ, ნამდვილად სწორია, რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა. არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრი არის ერთ-ერთი ძალიან კარგი შესაძლებლობა და პერსპექტივა არქეოლოგია განვითარდეს საქართველოში, არა მხოლოდ როგორც მეცნიერება, რომელიც ნამდვილად ძალიან კარგად არის განვითარებული, სადაც მოგეხსენებათ საქართველოს არქეოლოგიური და ზოგადად კულტურული მემკვიდრეობის თვალსაზრისით ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქვეყანაა ძალიან კარგი შესაძლებლობებით, მაგრამ ჩვენ გვინდა არქეოლოგიის კომერციული შესაძლებლობებიც გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ამ კომერციული შესაძლებლობების რეალიზების შედეგად მოზიდული ფინანსები, გრანტები, პროექტები, სამეცნიერო ტექნოლოგიები, რაღაცა ინოვაციები, რომელმაც შეიძლება სერიოზული ფინანსური მოგება მოიტანოს, ისევ არქეოლოგიას დაუბრუნდეს და არქეოლოგიის უკეთ და სწრაფად განვითარებას შეუწყოს ხელი. დიახ,
საინტერესოა აი ჩვენ ვახსენეთ რომ თანამედროვე ტექნოლოგიების დახმარებით მოხდეს ამ სფეროს უფრო მეტად განვითარება. რა იგულისხმება ამაში? რომელი ტექნოლოგიების გამოყენება ან მათი მეშვეობით არამხოლოდ დარგის განვითარება, ამ ტექნოლოგიების განვითარებას დარგის მეშვეობით? დიახ, ბუნებრივია, სწორედ ეს იგულისხმება. მართალი ბრძანდებით. საქმე იმაში არის, რომ არქეოლოგია ზოგადად არის კომპლექსური, ძალიან ინტერდისციპლინური დარგთაშორისი მეცნიერება და ჩვენ გვინდა ჩვენი ცენტრის მეშვეობით სწორედ მის ინტერდისციპლინურ ხასიათს და მის განვითარებას შეუწყოთ ხელი ამ ხასიათის უკეთ წარმოჩენას. შეიძლება ითქვას, რომ ეს არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრი იქნება ერთგვარი პლატფორმა, რომელმაც უნდა გაერთიანოს არამარტო არქეოლოგები, არამედ არქეოლოგიასთან პირდაპირ ან ნაკლებად პირდაპირ ერთად დაკავშირებული მომიჯნავე მეცნიერებები და პირველ რიგში თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელთა გამოყენება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში და გარკვეულწილად საქართველოს ცალკეულ არქეოლოგიურ ექსპედიციებში ძალიან სერიოზულად ხდება. ეს იქნება პლატფორმა იმისათვის, რომ აი ამ ახალი ტექნოლოგიების გამოცდა, აპრობირება და დანერგვა მოხდეს არქეოლოგიაში. ეს არის ელემენტარულად დაწყებული აი ამ დრონებიდან, რომელიც უკვე ყველასთვის არის ცნობილი, დრონების სხვადასხვა ვერსიფიკაციები, მისი მოდიფიკაციები, რომელთა შესაძლებლობა თვითონ საქართველოს უნივერსიტეტსაც გააჩნია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მჭიდროდ ურთიერთობთ ჩვენივე უნივერსიტეტის მათემატიკის, ინჟინერიისა და ინფორმატიკის სკოლასთან, რომელთაც ასევე დაარსეს ტურიზმის გეოინფორმაციული სისტემების ცენტრი და ისინი ძალიან სერიოზულად მუშაობენ სწორედ აი მიმართულებით, მათ რობოტტექნიკის ლაბორატორია გააჩნიათ და ისინი ქმნიან, თვითონვე ქმნიან დრონებს, რომელსაც ჩვენ სამშვილდის არქეოლოგიური ექსპედიციის მუშაობის დროს ვიყენებთ, იმიტომ რომ საქართველოს უნივერსიტეტი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოსთან თანამშრომლობით და მათთან შეთანხმებით არქეოლოგიურ სამუშაოებს აწარმოებს სამშვილდის ნაქალაქარზე. მოგეხსენებათ, ეს ალბათ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე უდიდესი და ძალიან მასშტაბური არქეოლოგიური ძეგლია, რომელიც გამოკვლევას საჭიროებს. აი აქ ჩვენ უკვე ვიყენებთ ჩვენივე ლაბორატორიაში შექმნილ ასეთ დრონებს, თუმცა ვფიქრობთ, რომ ჯერ ერთი ამ დრონების მოდიფიკაცია უნდა მოხდეს. უნდა შეიძლება შეიქმნას ეგრეთ წოდებული გველი დრონები, ობობა დრონები, რომლებიც გამოქვაბულებში, მიუდგომელ ადგილებში, ისეთ ტერიტორიების დათვალიერებას და გადაღებას მოახერხებენ, ფიქსირებას, რომელიც ჩვეულებრივი დრონისათვის, ანუ ზედაპირულად რომ ახერხებს ფიქსირებას რაღაც არქეოლოგიური არტეფაქტებისა, მიუწვდომელია. გარდა ამისა, თვითონ საქართველოსიც არსებობს უამრავი ისეთი სტრუქტურა, ისეთი ორგანიზაცია და ბოლოს ისეთი პერსონები, ადამიანები, რომელსაც გააჩნიათ არაჩვეულებრივი ძალიან საინტერესო იდეები აი ამ მიმართულებით, შეუძლიათ და გააჩნიათ პოტენციალი თანამედროვე ტექნოლოგიების შექმნის, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში არქეოლოგიაზე იქნება მორგებული და გამოგვადგება ჩვენ შემდგომი წარმატებითი კვლევებისათვის. ჩვენ მაქსიმალურად მოვიზიდავთ ასეთ იდეებს, ხელშეუწყობთ მათ ავტორებს ამ იდეების რეალიზაციაში, დავნერგავთ ამ თანამედროვე ტექნოლოგიებს ჩვენივე არქეოლოგიურ ექსპედიციებში, შევთავაზებთ საქართველოს სხვა არქეოლოგიურ ექსპედიციებს, რომელთანაც ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს და მთლიანობაში ეს ხელშეუწყობს არამხოლოდ იმას, რომ არსებული ტექნოლოგიური ინოვაციები იქნეს გამოყენებული მიზანმიმართულად და მათი ავტორების მოტივაციაც გაიზარდოს, არამედ ხელშეუწყობს ზოგადად მოტივაციას ნიჭიერი ადამიანებისა, რომ ასეთი ტექნოლოგიების შექმნა, ფაქტობრივად სტარტაპების შექმნა შეუწყობთ ხელს ასე გამოდის. დიახ, თავისთავად ეს პროექტი შეიძლება ითქვას, რომ სტარტაპია. პირველ რიგში ეს მულტიდისციპლინურ სტარტაპად იქცა სტუდენტებისათვის, საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის. ზოგადად აი ამ სივრცეში ამ იდეის რეალიზების საფუძველი ჩვენ დავინახეთ იმაში, რომ თვითონ საქართველოს უნივერსიტეტი არის, შეიძლება ითქვას, მულტიდისციპლინური გარემო, სივრცე, საუნივერსიტეტო სივრცე, სადაც ძალიან ბევრი სკოლა, ანუ ფაკულტეტების გაერთიანება არსებობს, რომელთაც გააჩნიათ კონკრეტული შესაძლებლობები აი ამ პირველი სტარტაპის ხელშეწყობისათვის და პირველი სტუდენტური სტარტაპი, რომელშიც არქეოლოგიის, ისტორიის მიმართულებების სპეციალობის სტუდენტებთან ერთად ჩართული არიან ინფორმატიკის, მათემატიკისა და ინჟინერიის სკოლის სტუდენტები, წარმოადგენს პირველ ნიმუშს იმისა, როგორ შეიძლება მულტიდისციპლინური ასეთი სტარტაპები არამხოლოდ სტუდენტების მონაწილეობით და არამხოლოდ სტუდენტების, არამედ სერიოზული მეცნიერების მონაწილეობით გამოდგეს წარმატებული, პერსპექტიული და სერიოზული შედეგი თანდათანობით, რა თქმა უნდა, არა პირველივე წელს მისცეს ქვეყანას, თუნდაც ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, რომ აღარაფერი ვთქვათ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის პოპულარიზაციაზე, სპეციალიზაციაზე, კარგად წარმოჩენაზე, ასევე იმაზე, რომ ამან თვითონ ტურიზმის განვითარებას ძალიან სერიოზულად უნდა შეუწყოს ხელი და ჩვენ ამის შესახებაც ჰქონდა ჩვენს პრეზენტაციაში საუბარი და ძალიან გვიხარია, რომ ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ამ თვალსაზრისით ჩვენ მხარი დაგვიჭირა, იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში პრაქტიკულად
ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ეგრეთ წოდებული სპეციალიზებული ტურიზმი, ანუ არქეოლოგიური ტურები და ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენი ცენტრის მეშვეობით ასეთი არქეოლოგიური ტურიზმის განვითარებასაც ხელი შევუწყოთ. აი, ძალიან საინტერესოა ეს არქეოლოგიური ტურიზმი. როგორ წარმოგიდგენიათ, რომ შეიძლება ამ დარგის მიმართულების განვითარება საქართველოში? აი, როგორი ტიპი შეიძლება ჰქონდეს ამ ყველაფერს? ზოგადად ისიც საინტერესოა, საქართველოში ჩამოსული სტუმრები რამდენად დაინტერესებულები არიან და რამდენად ითხოვენ ასეთი ტიპის ტურებს. საქართველოში ჩამოსული სტუმრები ნამდვილად დაინტერესებული არიან, იმიტომ რომ სტუმართა დიდი უმრავლესობა თუმას რაღაცა კონკრეტული მიზანი არ გააჩნია და ტურისტული მიზნებით არის ჩამოსული, თუმცა თავისი კონკრეტული თქვა საერთაშორისო კონფერენციებზე რაღაცა დიპლომატიურ მისიებში და ასე შემდეგ ჩამოსული ადამიანებიც ბუნებრივია პირველ რიგში ქვეყნის თავისებურებებით, მისი კულტურით, ტრადიციებით ინტერესდებიან და კიდევ ერთხელ გამომირო რომ საქართველოს ამხრივ საოცრად მრავალფეროვანი და ძალიან სერიოზული პერსპექტივებისა და შესაძლებლობების მქონე ქვეყანა. ეს ადამიანები ნამდვილად არიან დაინტერესებული იმით, რომ ქვეყნის უკეთგაცნობის თვალსაზრისით მათ ვიღაცამ ორგანიზება გაუკეთოს და მიზანმიმართულად სწორედ ის ადგილები, ის არქეოლოგიური თუ სხვა ტიპის კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშები აჩვენოს, რომელიც სრულფასოვან წარმოდგენას შეუქმნის ქვეყანაზე და ისინი არ იყვნენ იძულებულნი თვითონ ეძიონ გზები, როგორ მოინახულონ ეს არქეოლოგიური არტეფაქტები, სხვადასხვა არქეოლოგიური ექსპედიციები ან რაღაცა კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშები. რაც შეეხება დანარჩენ მსოფლიოს, ეს ძალიან განვითარებული ფორმა ტურიზმისა. ჩვენ ნახეთ ყველა ის იმ ორგანიზაციის სტრუქტურა, რომლებიც ასეთი ტიპის ტურიზმით არიან დაკავებული, დაგეგმილი გვაქვს და უკვე პირველი ნაბიჯები გადავდგეთ მათთან ურთიერთობის დამყარებისათვის, იმიტომ რომ აღმოვაჩინეთ, რომ სამწუხაროდ პრაქტიკულად თითქმის ყველა ასეთი ორგანიზაცია, რომელიც ასეთი ტიპის ტურიზმით არის დაკავებული, კავკასიის რეგიონში პრაქტიკულად არ მუშაობს, ანუ მათი შეთავაზებები კავკასიის რეგიონამდე ვერ მოდის და ჩვენ გვინდა, რომ სწორედ ის ნაწილი გავხდეთ აი ამ ორგანიზაციებთან პარტნიორობის თვალსაზრისით, რომელიც კავკასიის რეგიონში და კონკრეტულად ამ წუთში ბუნებრივია საქართველოს მსხვერპლობაში მათ შესაძლებლობების გაფართოება შეუწყობს ხელს და მათი შეთავაზებები საქართველოსაც გავრცელდება. სწორედ ეს სტარტაპი რომ ვახსენე, რომელსაც მულტიდისციპლინური ხასიათი გააჩნია, ამ სტარტაპის მონაწილე ინფორმატიკისა და ინჟინერის სკოლის სტუდენტები ახლა ამზადებენ უკვე და პრაქტიკულად დასასრულს უახდელდება ჩვენი სპეციალური არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრის სპეციალური ვებგვერდის დამზადება, რომელზედაც განთავსდება შეთავაზებები არქეოლოგიურ ტურებთან დაკავშირებით. გაფორმებული გვაქვს მემორანდუმები და მით უმეტეს ჩვენი აკადემიური პერსონალი ხშირ შემთხვევაში მათი მნიშვნელოვანი ნაწილი არის სხვადასხვა საქართველოში ძალიან ცნობილი არქეოლოგიური ექსპედიციების ხელმძღვანელი, თანახმძღვანელი ან მონაწილე და აქ ჩამოსულ სტუდენტებს, სტუმრებს, არამარტო სტუდენტებს არამედ და არამარტო არქეოლოგებს, არამედ ადამიანებს, რომელსაც უბრალოდ აინტერესებთ ქვეყანა, თავგადასავლების მოყვარული არიან, ასე რომ ვთქვათ, რომელსაც აინტერესებს სწორედ ასე ტიპის ტურისტულ საშუალებების გამოყენება და მათში ჩართვა, აი ამ ვებგვერდის მეშვეობით ჩვენ მოვიზიდავთ, შევთავაზებთ მათ არქეოლოგიურ ტურებს, შევთავაზებთ ძალიან კარგად ორგანიზებულ დახვედრას, ანუ ვთქვათ აეროპორტიდან აეროპორტამდე, ორგანიზებას მათი ინტერესების რეალიზებისა, მათთვის საინტერესო მიმართულებით. მე ვგულისხმობ იმას, რომ ადამიანს მაგალითად შეიძლება აინტერესებდეს დმანისის არქეოლოგიური ექსპედიცია, იმიტომ რომ ჩვენი ზეზვა და მზია ძალიან ცნობილი არის მსოფლიო მასშტაბით. შეიძლება აინტერესებდეს კოლხე ოქრომრავალი კოლხეთის არქეოლოგიური ექსპედიცია, აინტერესებდეს ჩვენივე სამშვილდის არქეოლოგიური ექსპედიცია, რომელიც უზარმაზარი არქეოლოგიური ძეგლია, ან ქართლის ცნობილი ექსპედიციები, კახეთში მიმდინარე ძალიან ცნობილი არქეოლოგიური გათხრები. ყველა ასეთი ინტერესი მათი გათვალისწინებული იქნება, მათ ზუსტად იქ დაუგეგმავთ თავიანთ არქეოლოგიურ ტურებს იმ პერიოდის არქეოლოგიურ მასალაზე, რომელთა გაცნობა მათთვის იქნება საინტერესო. ყველაფერ ამის ორგანიზებას გაუკეთებთ, სპეციალურ ლექციებსაც შევთავაზებთ, სპეციალური ბროშურები, რომელზედაც მათთვის საინტერესო ინფორმაცია იქნება დატანილი. ვფიქრობთ, რომ ეს შესაძლებლობას მოგცემს, რომ ტურიზმის ეს ტიპი საქართველოში კარგად განვავითაროთ. ეს რაც შეეხება იმ სიამოვნებას, რომელიც წინ ელით საქართველოში ჩამოსულ სტუმრებს, მაგრამ აი ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს, იგივე ახალგაზრდებს, თუ გვექნება შესაძლებლობა ამ ტურებში მონაწილეობის, თქვენ სტუდენტებს ამხრივ ძალიან დიდი ფუფუნება აქვს, იმიტომ რომ თქვენს კოლეგებთან ერთად აღნიშნულ ადგილებში ხშირად ხვდებიან ხოლმე. აი ჩვენ
თქვენ ჩო სხვა დანარჩენი ადამიანები ახალგაზრდები მათ შორის თუ გვექნება შესაძლებლობა რომ აი ამ შესანიშნავ არქეოლოგიურ ძეგლებზე თქვენი მეშვეობით მიიღოთ მეტი ინფორმაცია ადგილზე რა თქმა უნდა ამაში ეჭვი არავის ეპარება ბუნებრივია პირველ რიგში ეს ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ ჩვენივე ქვეყნის არამხოლოდ ახალგაზრდებს არამედ მოქალაქებს გაუჩნდეთ საკუთარი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობისადმი პატივისცემის განცდა და ამ გრძნობის გასაღვივებლად და ასე ვთქვათ გასათავისებლად პირველ რიგში მათ ნამდვილად კარგად უნდა იცოდნენ საკუთარი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობა. ჩვენ ახლა ვაპირებთ უკვე აი ამ პირველი პრეზენტაციის შემდეგ უკვე საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსისათვის გავაკეთოთ სპეციალური ინგლისურენოვანი პრეზენტაცია ჩვენი საერთაშორისო არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრისა, დიპლომატიური კორპუსის კულტურული ატაშეები, განათლების მიმართულებით ატაშეები და საერთოდ დაინტერესებული პირები ამ დიპკორპუსისა წავიყვანოთ პირველად აი ამ ძეგლებზე და ვაჩვენოთ რეალობაში ეს როგორ გამოიყურება. რაც შეეხება ჩვენს მოქალაქეებს, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, ბუნებრივია მათ შეუძლიათ ყველა ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება, ეს ყველაფერი მათთვისაც ხელმისაწვდომი იქნება და უფრო მეტსაც გეტყვით, ამჯერადაც ხელმისაწვდომია შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენივე სტუდენტების ორგანიზებით საქართველოს უნივერსიტეტში უკვე ერთი წელია მუშაობს პროექტი სახელწოდებით მომავლის არქეოლოგია, რომელიც მოზარდითაობისთვის არის განკუთვნილი. ეს ადამიანები, ახალგაზრდები, სკოლის მოსწავლეები მოდიან საქართველოს უნივერსიტეტში, მათ ჩვენი გვახვედრებთ იმიტირებულ არქეოლოგიურ ველს, ვასწავლეთ როგორ მიმდინარეობს არქეოლოგიური გათხრები, იმიტომ რომ ზამთრის განმავლობაში მათი გაყვანა ქალაქ გარეთ შეუძლებელი იყო ბუნებრივი პირობებიდან გამომდინარე. ამის ყველაფრის ორგანიზებას ჩვენი სტუდენტები აკეთებენ, უტარებენ პოპულარულ ლექციას არქეოლოგიაზე, ატარებენ გამოკითხვას, რა აინტერესებთ მათ არქეოლოგიის შესახებ, რა იციან არქეოლოგიასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს უნივერსიტეტის ტერიტორიაზე სერიოზული ჟივილ-ხივილი და მხიარულება ახლა როდესაც განსაკუთრებით დაწყებითი კლასის მოსწავლეები მოდიან. აი ამ არქეოლოგიური ველის სრული იმიტაციისათვის ჩვენ სპეციალურად ამერიკის შეერთებულ შტატებიდან გამოვიწერეთ ჩონჩხები, მულაჟები, არქეოლოგიური ნივთები და ასე შემდეგ. ეს ჩვენი ბავშვები აღმოაჩენენ ხოლმე ძალიან დიდი სიხარულით ამ არქეოლოგიურ ნივთებს. იქვე ხვდებათ გარკვეული სიურპრიზები, პატარა საჩუქრები, იღებენ სერტიფიკაცი მასთან დაკავშირებით, რომ აი ესეთი ტიპის ღონისძიებაში მიიღეს მონაწილეობა და ძალიან კმაყოფილ ნირჩებიან. ხოლო გაზაფხულიდან ჩვენ უკვე თვითონ სამშვილდის ნაქალაქარზე ვამზადებთ იმას, იმ პროექტის ერთ ნაწილს, რომელიც უკვე პრეზენტირებული ჰქონდა. ეს არის ეგრეთ წოდებული არქეოლოგიური სოფელი, ანუ ღიაცის ქვეშ არქეოლოგიურ ბაზაზე გაკეთდება ნამდვილი არქეოლოგიური ველის იმიტაცია, სადაც მონაწილეობა არქეოლოგიური ტურის მეშვეობით შეუძლია არამარტო ბავშვებს, არამარტო ახალგაზრდებს, არამედ საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს ან საქართველოს არამოქალაქეს, რომელსაც აინტერესებს არქეოლოგია და უყვარს ეს დარგი. კაპიტონთინა, ალბათ ეს შეხვედრები გარკვეული პერიოდულობით ეწყობა, სად შეუძლია ჩვენმა მსმენელმა მოიპოვოს ინფორმაცია მათ შესახებ, სად თავსდება? აი ამ ღონისძიებების შესახებ ჯერჯერობით ჩვენივე უნივერსიტეტის ვებგვერდზე თავსდებოდა ხოლმე ინფორმაცია. ახლა როგორც მოგახსენეთ, ჩვენ უკვე დასასრულს უახლოვდებით ჩვენი სპეციალური ვებგვერდის, არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრის ვებგვერდის დამზადებაში. სადღაც ორი თვის განმავლობაში ეს გვერდი უკვე სრულად შევა, ფუნქციური გახდება და იქ ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც აინტერესებს რაღაცა ღონისძიების დაგეგმვა ამ მიმართულებით, ექნება შესაძლებლობა შევიდეს არქეოლოგიის ვებგვერდზე. თვითონ პრეზენტაციის დროსაც ჩვენ ვაჩვენეთ ამ ვებგვერდის მისამართი და იქ მოიპოვოს ინფორმაცია, დარეგისტრირდეს, გამოთქვას თავისი სურვილი, განაცხადოს რა აინტერესებს კონკრეტულად, რომელი არქეოლოგიური ექსპედიცია, რომელ არქეოლოგიურ ტურში მონაწილეობა და ყველაფერი მისთვის ორგანიზებული იქნება. ძალიან საინტერესოა თუ რა შეიძლება იყოს აი ეს ღირსშესანიშნაობა, რომელიც ყველაზე მეტად დაამახსოვრდება როგორც საქართველოს მოქალაქეს, ისე ჩამოსულ ტურისტს. გულისხმობ იმას, შეიძლება დაათვალიეროს სხვადასხვა ლოკაციები, თუმცა აი ერთი გამორჩეული თუ არის რამე ისეთი, რაც აი სავიზიტო ბარათად შეიძლება იქცეს ამ სფეროში. ძალიან კარგი კითხვა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ითქვას, რომ ნებისმიერი არქეოლოგიური
ძეგლი საქართველოში გამორჩეულია და მართლა უნიკალურია, ოღონ ყოველგვარი პათეტიკისა და გადაჭარბების გარეშე, იმიტომ რომ ხა მსოფლიოს ყველა თითქმის ყველა ადამიანმა, ყოველ შემთხვევაში მსოფლიოს ყველა განათლებულმა ადამიანმა იცის დმანისი, იმდენად რამდენადაც ეს ძალიან ცნობილი და პოპულარულია მსოფლიოს მასშტაბით, იცის კოლხეთი და ვანის ექსპედიცია, იმიტომ რომ ესეც აიეთთან, არგონავტებთან და ასე შემდეგ დაკავშირებულია, მაგრამ ნებისმიერი ძეგლი იგივე სამშვილდის ნაქალაქარი, რომელიც ნაკლებად იციან სამწუხაროდ, იმდენად შთამბეჭდავია არამარტო უცხოელისათვის, არამედ აი ქართველი საქართველოს მოქალაქეები, ადამიანები, რომლებიც უბრალოდ წავიყვანეთ და დავათვალიერებინეთ ეს ტერიტორია, მინდა გითხრათ, რომ სრულიად განცუფრებულები დაბრუნდნენ, იმიტომ რომ არ ელოდნენ, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მათის ნაკლებად ცნობილი ასეთი შთამბეჭდავი ნაქალაქარი არსებობს, რომელიც რამდენიმე ჰექტარზე არის გადაჭიმული, რომლის ასე ვთქვათ სიძლიერე, როგორც ქალაქისა, იმიტომ რომ იცით, ეს ძალიან ცნობილი ქალაქი იყო და ციხესიმაგრე იყო საუკუნეების განმავლობაში, დედამიწის ზედაპირზედაც კი ძალიან შესამჩნევი, ანუ ძალიან კარგად არქიტექტურულად დაგეგმარებული, ძალიან ფართო ქუჩებით, ცალკე უბნებით, სამეფო უბანი, ვაჭართა უბანის სასახლეებით, აბანოებით, ის რაც დედამიწის ზედაპირზე ჩანს და 10 და 100 ამდენი დედამიწის მიწაში არის ბუნებრივად ჩამარხული, ანუ ნებისმიერი ძეგლი მეტნაკლებად მასშტაბური, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე არსებობს, მათთვის ძალიან შთამბეჭდავი უნდა აღმოჩნდეს, ამიტომ ვერ გამოვარჩევდი, რომ ერთი რომელიმე ადგილი აღმოჩნდება ისეთ, რომელიც განსაკუთრებულ შთაბეჭდილებას მოახდენს. და ბოლოსკენ აუცილებლად ვისაუბროთ არქეოლოგიის მუზეუმის შესახებაც, რომლის შექმნაც იგეგმება, სადგან თავსდება იგი და რისი ხილვის საშუალება ექნება დამთვალიერებელს. არქეოლოგიური მუზეუმი, პირველი საუნივერსიტეტო მუზეუმი, ჩვენ უკვე გვაქვს, მას შექმნა აღარ ჭირდება, იმიტომ რომ თვითონ საქართველოს უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლას გააჩნია საკუთარი არქეოლოგიური მუზეუმი, რომელიც ოფიციალურად მუზეუმის სტატუსის მქონეა, კულტურის სამინისტრომ დაადასტურა, რომ ეს მუზეუმია, მუზეუმების რეესტრშიც არის შეტანილი, ანუ ოფიციალურად ფუნქციონირებს. ამ მუზეუმში ჩვენ ექსპოზიციას ვაახლებთ ხოლმე, აქ ბუნებრივია პირველ რიგში გამოიფინება ის მასალა, რომელსაც ჩვენ მოვიპოვებთ არქეოლოგიური სამუშაოების შედეგად თვითონ სამშვილდის ნაქალაქარზე. ამ წუთში ჩვენი გამოფენილი გვაქვს ეგრეთ წოდებული დმანისის კუთხე, სადაც სრული ასლები შეუკეთეთ და გაკეთდა დმანისის ტერიტორიაზე აღმოჩენილი ყველაზე მნიშვნელოვანი არქეოლოგიური არტეფაქტებისა. აი მუზეუმის ექსპოზიციების მოწყობაში, მის რენოვაციაში მუდმივად იღებენ მონაწილეობას მომავალ არქეოლოგებთან ერთად ჩვენი ხელოვნებათა ცოდნეები, რომლებიც საგამოფენო საქმიანობას სწავლობენ და ექსპოზიციების ორგანიზების საკმაოდ კარგ გამოცდილებას იღებენ ამ მუზეუმში. მაგრამ ჩვენ ბუნებრივად გეგმავთ, რომ არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრს ჰქონდეს ბევრად უფრო მასშტაბური და დიდი მუზეუმი. პირველ რიგში ასეთი მუზეუმის გარკვეული ნაწილი ალბათ განთავსდება, როგორც მსოფლიოს ბევრ ქვეყანაშია მიღებული, სამშვილდის ნაქალაქარზე, სადაც ჩვენ არქეოლოგიური ბაზა გაგვაჩნია, მაგრამ თვითონ უნივერსიტეტის ტერიტორიაზეც უკვე ჩვენ პირველი ასეთი საგამოფენო სივრცისათვის ტერიტორია, ადგილი მონიშნული გვაქვს, გამოყოფილი გვაქვს. აქ უკვე არქიტექტორები მუშაობენ, რომ ძალიან თავისებური ორიგინალური კონსტრუქციის საგამოფენო სივრცე შექმნან და აი აქ ჩვენ შევთავაზებთ შესაძლებლობას არა მხოლოდ ჩვენივე არქეოლოგიური ექსპედიციების მიერ მოპოვებული მასალის განთავსებისა, არამედ ყველა იმ არქეოლოგიურ ექსპედიციას, რომელსაც ხანდახან თავის საცავებში, ისე რომ მზის სინათლეს ნაკლებად ნახულობენ ეს ნივთები, განთავსებული და დაუნჯებული აქ ძალიან სერიოზული არტეფაქტები, მათაც სურვილის შემთხვევაში შევთავაზებთ კარგად ორგანიზებული გამოფენების მოწყობას ჩვენ სამუზეუმო სივრცეში, იმისათვის რომ ის ხელმისაწვდომი და თვალსაჩინო გახდეს არა მხოლოდ ქართველი, არამედ უცხოელი დამთვალიერებლებისთვისაც. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ასეთ საინტერესო ინფორმაციისთვის. იმედი მაქვს, რომ ყველა დასახულ მიზანს ეს ცენტრი აუცილებლად შეასრულებს და იქნება ერთ-ერთი გამორჩეული ცენტრი საქართველოსში და რეგიონშიც თუნდაც. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ თინა გუდუშაური, საქართველოს უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის დირექტორი, პროფესორი. ჩვენ საუბრობდით არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრის შესახებ, რომელიც საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზე შეიქმნა. გისურვებთ კიდევ ერთხელ წარმატებებს, მადლობა მობრძანებისთვის და ჩვენ ცოტა ხნით ვემშვიდობებით მსმენელს, ფაქტობრივად ორი დღით. ხო, თუ ორი დღე ცოტა ხანია კი ასე გამოდის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად თილისრუის ნახევრიდან ან ნებისმიერი სხვა დროიდან. ორი დღით, ანუ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით მედასობა ხვალკი თილისრუის ნახევრიდან, ლანა და გიორგი მოგესალმებიან პიკის საათის ეთერიდან.
Sofo Goduadzis saltoro rubrika. Interface. Tanamedrove tekhnologiebi. Ჭკვიანი მოწყობილობები. Interface. Inovatsiuri proyektebi. Momavlis profesiebi. Interface. Igzeni sheni saugunis magistsema. Pikis saatshi. Interface. Sofo Goduadzis saltoro rubrikashi. Interface.